ერთიანობასთან დაკავშირებით მაქვს ძალიან კაფე ოპოზიცია დიდი ხანია, მათ შორის არჩევნებამდეც მე ვფიქრობდი და ვფიქრობ, რომ არავით არის ალტერნატივა იმას, რომ ყველა პროდასავლური პოლიტიკური ჯგუფი ერთად მუშაობდეს მნიშვნელოვან საკითხებზე, ამ მოცემულობას არ აქვს ალტერნატივა. იმ მარტივი მიზეზის გამო, მხოლოდ იმიტომაც, რომ ეს არის იმ ტიპის მართლობა, სადაც ვერც ერთი ცალკე აღებული, მხოლოდ ერთი პოლიტიკური ჯგუფი ვერ შეძლებს, რომ გაუმკლავდეს ამ გამოწვევებს. მაგრამ მე ასევე ვხედავ ძალიან კონკრეტულ შინაარსებს სიტყვა ერთიანობის მიღმა. ეს ერთიანობა არის გაცილებით უფრო რთული მისაღწევის სინამდვილეში, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. ეს არ არის მარტო ერთიანი სია, მაგალითად, ეს ერთიანი სია საბოლოო ჯამში შეიძლება იყოს რაღაცა პროცესის გამოხატულება, ასახვა. კულმინაციური რა თქმა უნდა, არა ზოგიერთ პარტიას საერთოდ არც ერთ სცენარში არც განიხილავს. შეიძლება ეს ერთიანი სია საჭირო იყოს, ამ საჯარო დისკუსიაში მოვისმინე ამ ბოლო დღეებში რამდენჯერმე და მინდა რომ ამაზე ზამკაფიო დავაფიქსირო, რომ შეიძლება ეს ერთიანი სია საბოლოო ჯამში კარგია, შეიძლება ცუდია, ეს არის საარჩევნო ტაქტიკის მოცემულობა, მაგრამ ჩვენ ვართ ვითარებაში, როდესაც არჩევნები გვაქვს მოსაპოვებელი. ამიტომ ერთიანობის მიღმა დგას გაცილებით უფრო ღრმა შინაარსები. მაგალითად, ერთ-ერთი ეს არის საგარეო ფრონტზე ერთობლივი მუშაობა. რასაც მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფები ჯერჯერობით წარმატებით აკეთებენ. ეს არის ის, რაზეც ჩვენებად შეუძლიათ და მუდმივად მიუთითებენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. იმიტომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. კოორდინაციას როგორ ხედავთ, ეგ არის საინტერესო. აი ეს ამოვწუროთ ორი სიტყვით საგარეო მიმართულება, თუ შეიძლება ის, რომ დღეს ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას არ აქვს საერთაშორისო ლეგიტიმაცია, არის ერთი მხრივ იმ პროტესტის დამსახურება, რომელიც ქვეყანაში და მეორე მხრივ პოლიტიკური კლასის პოზიციონირების დამსახურება. პარლამენტში არ შესულა ეს იყო საგარეო ფრონტზე მუშაობა, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა. მეორე მიმართულება არის, რა თქმა უნდა, საპროტესტო მიმართულება. პროტესტთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს განსხვავებული მიდგომები, განსხვავებული გემოვნება, განსხვავებული ტაქტიკა, მაგრამ ის რომ პოლიტიკურმა ჯგუფებმა უნდა დაგეგმონ პროტესტი და განახორციელონ, ამას ალტერნატივა არ აქვს. ეს ხდებოდა დღეების განმავლობაში, სხვათა შორის 27 ნოემბრამდე, მანამ სანამ ირაკლი კობახიძემ ეს ცნობილი განცხადება გააკეთა ევროინტეგრაციის შეჩერებასთან დაკავშირებით, პოლიტიკური პარტიები აორგანიზებდნენ და ახორციელებდნენ პროტესტს. მოდი აქვე კითხავთ მაშინ, რადგან ახსენეთ თქვენ ეგ პერიოდი. ყოველს გვახსოვს ეგ პროტესტი, არა ადამიანების რაოდენობას იმდენად ხას არ გაუსვავ, რა თქმა უნდა, ირაკლი კობახიძის განცხადება და ქართული ოცნების გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანი ნიშნული იყო, მაგრამ მისი განწყობა იყო ამ პროტესტის ძალიან დეპრესიული. მე თვითონ მათ შორის ადგილზე ვყოფილვარ, არ იგრძნობოდა ენერგია, არც ოპტიმიზმი. რამე შეიცვალა თქვენი აღქმით, ხა პოლიტიკური პარტიებისთვის ხელახალი ენერგია თუ იპოვეთ თქვენს თავში და თუ ხედავთ შანსს, რომ ეს ენერგიები ერთმანეთს შეერწყეს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში გამოვიდა ასე, რომ აი პოლიტიკურმა პარტიებმა შემდგომ გადასცეს სამოქალაქო ჯგუფებს სადავეები, ახლა სინერგიის შანსს თუ ხედავთ. არა, მე ეგრე არ ვიტყოდი. პერიოდი თუ გამოიყენეთ თქვენ მათ შორის ამ ხიდების ასაშენებლად, იმიტომ რომ დობის პრობლემა ნამდვილად იდგა, შევთანხმდებით. მე ვერ ვიტყოდი, რომ ვინმეს გადასცა სადავეები, საერთოდ ეს არ მგონია, რომ ეს ესეა სინამდვილეში. აი იმ დღეების განმავლობაში, როცა პოლიტიკური პარტიები ახორციელებდნენ ამ პროტესტს, ხელისუფლებას ძალიან ტკიოდა ეს პროტესტი და ის რო ტკიოდა, დასტურდება იმით, რომ მაგალითად პირველი პოლიტიკური პატიმრები სწორედ მაშინ გაჩნდნენ, ანუ ხელისუფლება იყო ძალიან ბრუტალური ამ აქციების დარბევისას ყოველ ღამე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის კრიმინალური პოლიცია მთელი ამ საპოლიციო რესურსის გამოყენებით გამთენისას არბევდა ამ აქციებს და ეს რო პრობლემა არ ყოფილიყო ხელისუფლებისთვის ბუნებრივია რომ ესეთი პასუხიც არ იქნებოდა. თქვენ სხვადასხვა პერიოდს ვიღებ მე არჩევნების შემდგომ პერიოდზე ვსაუბრობდი. მე მელიქიშვილის გამზირის აქციებზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში, რომელიც იყო ახალი ფაზა შეიძლება ასე. და მე არ მგონია რომ თან ასევე ერთობაში რა უნდა ვთქვათ კიდე რომ მე არ მგონია რომ ჩვენ იმის ფუფუნება გქონდეს ახლა რომ პოლიტიკურმა ჯგუფებმა ცალკე რამე აკეთონ, სამოქალაქო ჯგუფებმა ცალკე. მე ვფიქრობ, რომ ეს საზოგადოება, როგორც ერთიანი ორგანიზმი უნდა იბრძოდეს და იბრძვის კიდეც ამ ხელისუფლების წინააღმდეგ. მე ვფიქრობ, რომ ამ კოორდინაციაში არის ადგილი არა მხოლოდ პოლიტიკური ჯგუფებისთვის, არამედ ასევე საპროტესტო ჯგუფებისთვის, სამოქალაქო ორგანიზაციებისთვის, იმიტომ რომ როცა საქმეზე მიდგება, ყველას აქვს თავისი ძალიან კონკრეტული საქმე, საკეთებელი, კონკრეტული სეგმენტი სამუშაო, ხო? არიან აქტივ
აქტივისტები, რომლებიც დგანან ქუჩაში, არის ხალხი, რომელიც მუშაობს საგარეო ასპარეზზე, კიდე ბევრი სხვა მიმართულება არსებობს, მაგალითად საერთაშორისო სანქციების მიმართულება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კოორდინაციაში და ერთიანობაში უნდა მოვიაზროთ არა მარტო რაღაცა 4 პოლიტიკური ბანაკის კოორდინირებული მუშაობა, გულისხმობ იმ პოლიტიკურ ჯგუფებს, რომლებსაც მოიგეს 26 ოქტომბრის არჩევნები, არამედ გულისხმობ მთლიან საზოგადოებას თავისი ყველა სეგმენტით, NGO-ებით, სამოქალაქო აქტივისტებით, პოლიტიკური კლასით და ასევე ბუნებრივია სალომე ზურაბიშვილით, რომელიც არის ამ ქვეყნის ლეგიტიმური პრეზიდენტი მანამ სანამ არ ჩატარდება ახალი საპარლამენტო არჩევნები დემოკრატიული გზით და არ ავირჩევთ ახალ პრეზიდენტს საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად. ამ მომენტამდე სალომე ზურაბიშვილი არის საქართველოს ლეგიტიმური პრეზიდენტი, ეს ესეა და მას თავისი სიტყვა აქვს. თავისი სიტყვა აქვს მაგალითად საგარეო ასპარეზზე. სალომე ზურაბიშვილი არის ადამიანი, რომელსაც ყველაზე უფრო აქტიურად ესაუბრებიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ამდენად მე მგონია, რომ ეხა რაღაცა ერთმანეთზე თავდასხმის დრო კი არ არის. ეხლა არის ზუსტად ერთიანობის დრო, ხომ ერთიანობა არ არის ერთ მაგიდასთან დაждდომა და ფოტოს გადაღება. ან მე ამ მაგიდიდან შეხვედრიდან გამოსვლა და იმის თქმა, რომ ყველაფერი კარგად არის და პეპლები დაფრინავენ და ჩიტები ჭიკჭიკებენ. ერთიანობა არის საქმეში ერთიანობა. შეუძლებელია რა აქ მაგალითად ამ მაგიდასთან ვხედავთ 3 ადამიანი, 3-ვე ვაკეთოთ ერთი და იგივე. ეს ვერ მოხდება. ყველა ჩვენგანს გვაქვს ჩვენი საკეთებელი, ამ საქმეებში კოორდინაცია არის ის, რასაც მე ვგულისხმობ ერთობის მიღება. ხო, მარტივად რო ვთქვა, ჩვენ გვაქვს უამრავი საქმე, ამ საქმეს ვერაუა ვერც ერთი ცალკე აღებული, ერთად გვაქვს შანსი, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ, ამას გულისხმობ ერთიანობის მიღება.